თქვენს ადევნებთ თვალყურს უკვე ტელევიზიიდან, ისე ჩვენიდანაც გეძლევათ ინფორმაცია, რომ ყოველ დღეს უარესდება კახეთში ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა. მე უკვე მესამე კვირა ამას აღნიშნავ და ეს დაძაბულობა პიკს მიაღწია დღეს გუშინ და დღეს, როცა მივიღეთ შემთხვევების ნახტომისებური მატება გუშინ კახეთის რეგიონში 617, ხოლო დღეს 899 შემთხვევა დაფიქსირდა დაინფიცირების. აქედან ყველაზე მეტი შემთხვევები გვაქვს თელავის მუნიციპალიტეტში დღეს და მეორე ადგილზე გახლავთ გურჯაანის მუნიციპალიტეტები. დანარჩენ რეგიონებშიც მუნიციპალიტეტებშიც გვაქვს ასევე მატების ტენდენცია. რაც შეეხება ინდიკატორებს, ყველა ინდიკატორი, რომელიც არის მაჩვენებელი ეპიდემიოლოგიური სიტუაციის, არის გაუარესებული. კერძოდ, ინციდენტობის მაჩვენებელი, როგორც ყოველდღიური, ასე 7 დღიანი, 14 დღიანი, 100,000 მოსახლეზე არის მაღალი. ასევე მაღალია დადებითობის მაჩვენებელი, ერთ-ერთი ყველაზე მაღალი დადებითობის მაჩვენებელი 14 დღიანი გახლავთ 17% და 7 დღიანი გახლავთ უკვე 19% და დღეს უკვე 20%-ს ასწდა დადებითობის მაჩვენებელი კახეთის რეგიონში. ასევე ძალიან შესაბამისად მაღალია ჰოსპიტალიზაციის მაჩვენებელი, მოგეხსენებათ, რომ კახეთის შესაბამის COVID ჰოსპიტალებში არც ერთი ადგილი თითქმის აღარ არის სრულად არის დატვირთული, სრული დატვირთვით მუშაობს. რა თქმა უნდა, ეს იცით, რასთან არის დაკავშირებული, ეს დაკავშირებული იყო სეზონურად შემოდგომასთან დაკავშირებულ მობილობის გაზდასთან კახეთში, ყველა იმ აქტივობასთან, რომელიც ახლავს ხოლმე ყოველ შემოდგომას, მიუხედავად იმისა, რომ სკოლის დაწყებამდე იქნა გარკვეული გატარებული გარკვეული ღონისძიებები, ერგო ტესტირებული იყვნენ მასწავლებლები ახალ რეჟიმზე გადაყვანა მოხდა, შემუშავებული იქნა ახალი რეგულაციები ზოგად საგანმანათლებლო სკოლებისათვის. პირველივე დღიდან დაიწყო შემთხვევების მატება, დაფიქსირდება როგორც სკოლებში, ასევე საბავშვო ბაღებში, ერთეულები, ათეულობით და შემდეგ მივიღეთ ის, რომ უკვე იქ არსებული რეგულაციების მიხედვით უკვე გუშინდელი მდგომარეობით კახეთში უკვე დაკეტილია 39 საბავშვო ბაღი, 6 სკოლა გადაყვანილია ონლაინ სწავლების რეჟიმზე და 75 კლასი ასევე გადაყვანილია ონლაინ. ეს იყო გუშინდელი მდგომარეობის შესაბამისად დღეს უფრო ჩვენ მქონდა აქტიური შეხვედრები როგორც სკოლის დირექტორებთან, ასევე ბაღის საბავშვო ბაღების წარმომადგენლებთან, მათი ინფორმაციით ძალიან ბევრი ბავშვები სკოლაში ფაქტიურად არ გამოცხადდნენ, არა მხოლოდ იმის გამო, რომ იქ არის ინფიცირების მაჩვენებლები გაზრდილი და ასევე თვითიზოლაციების რაოდენობა, არამედ იმის გამო, რომ მშობლების შიშის გამო არ უშვებენ ბავშვებს სასწავლო ოთახებში. აქედან გამომდინარე დღეს რამოდენიმე სკოლაში საერთოდ ან ბაღში გამოცხადდა სულ რამოდენიმე ბავშვი. მიუხედავად ამისა, ჩვენ ვფიქრობთ, რომ სასწავლო პროცესი მაინც უნდა გაგრძელდეს, თუმცა ამას უნდა ძალიან ფრთხილად მართვა ყოველდღიურ რეჟიმში ეპიდემიოლოგიის გათვალისწინებით თითოეულ სკოლაში. აუცილებლად ჩვენ უნდა მივიღოთ გადაწყვეტილება ინდივიდუალურად თითოეულ კლასში ონლაინ რეჟიმზე გადაყვანასთან დაკავშირებით თუ ვთქვათ ჩვეულებრივ რეჟიმში, ასევე ჰიბრიდული სწავლებაზე რეჟიმზე გადასვლასთან დაკავშირებით. როგორც აღმოჩნდა, მშობლების გარკვეულ ნაწილს მშობლებს აქვთ უფლება, რომ თვითონ ატვირთონ საკუთარი ინიციატივას განათლების სამინისტროს საიტზე და მოითხოვონ ონლაინ სწავლება. ეს ხდება როგორც ვითხეს ხუთშაბათს დღეს და ხვალ გვეწოდინება უკვე რამდენმა მშობელმა მიმართა სამინისტროს ონლაინ რეჟიმზე გადაყვანასთან დაკავშირებით. აქედან გამომდინარე ხვალ უფრო სრულყოფილი ინფორმაცია გვექნება და კიდევ ვიმსჯელებთ იმის შესახებ, რომელ სკოლაში გაგრძელდება, როგორ რეჟიმში გაგრძელდება სასწავლო პროცესი. რაც ეხება ბავშვებს, აქ უფრო მარტივად გვაქვს საქმე, იმიტომ რომ როდესაც აღზრდა დასტურდება, რა თქმა უნდა, ის ჯგუფი მთლიანად უნდა დაიკეტოს. ასევე, იმიტომ რომ ბავშვები აბსოლუტურად დაუცველები არიან, იქ ისინი პირბადეს არ ხმარობენ და თუ ეს აღზრდას ჰქონდა რამდენიმე ჯგუფთან შეხება, მით უმეტეს საერთოდ ბაღიც უნდა დაიკეტოს. ისიც უნდა ვთქვათ, რომ საბავშვო ბაღებშიც უკვე ფაქტიურად ბავშვები აღარ დაყავთ მშობლებს, ზუსტად აი ეპიდემიოლოგიის გაუარესებული ეპიდემიოლოგიის შიშის გამო. ამაზეც იქნება მსჯელობა ალბათ და ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, ის გახლავთ, რომ უნდა გავაფართოვოთ ტესტირება და ტესტირება უნდა გადავიტანოთ სოფლებში. კერძოდ ჩვენ ვფიქრობთ და ორგანიზებას გავაკეთებთ ალბათ უახლოეს დღეებში
რომ თითოეულ სოფელში იყოს ერთი ნიმუში სამღები ადამიანი მაინც, ვინც დაატრენინგდება ჩვენს მიერ და სოფლიდან არავინ აღარ ივლის ქალაქში ტესტირებაზე. მოგეხსენებათ, რიგები დგას სამედიცინო დაწესებულებებთან ტესტირების სურველთა და ეს იწვევს კიდევ მოგეხსენებათ ძალიან ტრანსპორტირება ხდება წინ უკან სიარული და ამ დროს ხელიდან დადებითი შემთხვევები დადიან ქუჩაში. უკონტროლოთ აქედან გამომდინარე ჩვენ გვინდა რომ მაქსიმალურად მხოლოდ ქალაქების მოსახლეობა გაიტესტოს სამედიცინო დაწესებულებებში, ხოლო სოფლის მოსახლეობა უშუალოდ გაიტესტოს და ასევე ისიც რომ თუ იქ იქნება სიმპტომიანი ადამიანი, რომელსაც უარყოფითი ტესტით და სწრაფი ტესტით დაუდგენდება უარყოფითი შედეგი, მაშინ იმ წუთშივე მას აუღოთ PCR ტესტი, რომ ამ კიდევ არ იაროს და ეს PCR ტესტების ტრანსპორტირება და ორგანიზება მოხდება ასევე მუნიციპალიტეტების დახმარებით. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც შეიძლება და გავეკეთებინა და ვფიქრობთ, რომ ასე შევამცირებთ მობილობას და მობილობის შემცირება არის ერთ-ერთი და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც გახლავთ ეს რა თქმა უნდა გახლავთ ვაქცინაცია, რომელიც პარალელურად ამ ეპიდემიის დაძაბვისა პარალელურად ესე კატასტროფულად მცირდება როგორც საქართველოში ასევე კახეთში. ამისთვისაც იგეგმება ძალიან ბევრი ღონისძიება და მოგეხსენებათ ყველას რომ ტარდება დიახ იგეგმება ეგრეთ წოდებული ვაქცინაციის მარათონი, რომელიც ჩატარდება 38 მუნიციპალიტეტის 59 სოფელში.